გზა გაზი გარე-განათება ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურის მოსახლეობა პრობლემების მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივებმა სოფლის-განვითარების პროგრამის ფარგლებში გზის მოწესრიგება ითხოვეს, თუმცა ხელისუფლებამ ადმინისტრაციული შენობის დაშლა და ბაღის შენობის მოწესრიგება გადაწყვიტა. მოსახლეობას აქვს ინფორმაცია, რომ 32,000 ლარი, რომელიც დასახელებული პრობლემების მოგვარებისთვის გამოიყო, ხელისუფლებამ თავისი შეხედულების ამბრ დახარჯა. ადგილობრივები ხელისუფლების უყურადღებობას წინა არჩევნებს უკავშირებენ, რა დროსაც მოსახლეობამ ხმა ოპოზიციონერ დეპუტატს მისცა. გზა ნამდვილად არ გვაქვს, არც არხები აქედან იქედან, როცა წვიმდება მოდის ნიაღვარი და რადგან ვიცოდით რომ თანხა იყო გამოყოფილი, ვინდოდა გზის გაკეთება. და მთხოვნელი ვარ, ჩვენი 1 კილომეტრიანი გზა იქნება, მე რომ არხი გაკეთდეს, ჩვენც მივეხმარებით ხალხის სოფლებში, სამ მანქანა ამევიდეს ჭიშკრამდე. პრობლემა არის, რომ ეს 32,000 ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო წელს მელექედურზე, ხალხის თანხმობის გარეშე მიმართული იქნა მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიმართულებით, ეგ არის ადმინისტრაციული შენობის დაშლა მთლიანად და ამის ნარჩენებით ბაღის გაკეთება.